მოგესალმებათ, მხოლოდ დადებითი ნიუსების გამავრცელებელი საინფორმაციო გამოშვება. მე კი მისი წამყვანი ბატონი კიმ ჩენ ინ ივანიშვილი გახლავართ. რატომ კიმ ჩენ ინ ივანიშვილი? არის დიქტატურის საშუალება და რატომაც არა? გადაცემა მინდა დავიწყო უდიდესი მადლობით. დიდი მადლობა ჩემ თავს ბატონ კიმ ჩენ ინ ივანიშვილს, რადგან ქვეყანაში არის მხოლოდ მშვიდობა და ჰარმონია. დღევანდელი გადაცემა მინდა დავიწყო მსოფლიო სენსაციით. მთელი მსოფლიო გაოცებულია საქართველოში არსებული პირველი ინოვაციური კარდიოდიქტატურით, რომელიც ჩვენ დავამყარეთ. რატომ კარდიოდიქტატურა? შეგიძლიათ რაც გინდათ თქვათ მთავრობაზე, ოღონდ მხოლოდ გულში. აი ამიტომ. უნიჭიერესმა ჩემმა თავმა და საოცრად გამჭირე ხმა-გონებამ მოიფიქრა კანონპროექტი, რომელიც ემსახურება ერის დეევროპიზაციას. ერი უნდა ვიხსნათ გარყვნისგან. ამ კანონპროექტის მიხედვით მამაკაცები სახლიდან გამოვლენ კენტ, ხოლო მანდილოსნები ლუწ რიცხვებში. ამ მიდგომებით მათ არ ექნებათ ერთმანეთთან შეხება, არ მოხდება მათი აღრევა და შესაბამისად აღარც გაუჩნდებათ გარყვნილი აზრები. მეცნიერებმა დაადგინეს, რომ ჩემი სხეული კიდევ 165 წელი შეძლებს სიცოცხლეს. ამიტომ ვისაც ჩემი გადარჩევის იდეა გამოძრავებთ, ჩემი უმორჩილესი თხოვნა იქნება, ეგ იდეა გადასცეთ თქვენ შთამომავლებს, ხოლო იმათმა იმათ შთამომავლებს და ასე უკუნითი უკუნისამდე. სასიამოვნო სიახლე გვაქვს ღარიბების და უქონლებისთვის. გილოცავთ მეგობრებო, თქვენ არც წელს მოგიწევთ ქონების გადასახადის გადახდა. ვეცდებით, რომ ეს ტენდენცია შევინარჩუნოთ და მომავალ წლებშიც არაფერი გქონდეთ დასადეკლარირებელი. ჩვენი სანაქებო მთავრობის ინიციატივით ახალ არაბულ ქალაქში დასახლებული ჩვენი არაბი ძმების და დების პატივსაცემად მურვან ყრუსს ჩამოერთმება დამპყრობლის და მიენიჭება შშმ პირის სტატუსი. ამით მოხდება არაბების დადებითი ინტეგრაცია ჩვენს ისტორიაში. ვაგრძელებთ გადაცემას. მოგეხსენებათ, საქართველოს პარლამენტმა მიიღო ახალი კანონი, რომლის მიხედვითაც ამიერიდან საქართველოს ყველა მოქალაქე ვალდებულია ვიზუალურად დაემსგავსოს ამ ქვეყნის და ამ გადაცემის მთავარ წამყვანს ბატონ კიმ ჩენ ინ ივანიშვილს. ამიტომ ახლა ჩაგვერთვება ჩვენი პოლიტიკური კორესპონდენტი სანდრო ზარნაძე. სანდრო, მოგესალმებით, დღევანდელი პოლიტიკური ვითარება არის ისეთი, როგორც თქვენს გულს გაუხარდება ჩვენო ბელადო. ყველა თქვენს მიზეზს ფიცულობს, თუ ხალხი თუ ოპოზიცია. ყველა გიხდით უდიდეს მადლობას, რომ შეძელით და ამ ქვეყანაში დააფუძნეთ ოპოზიცია, მთავრობა და ხალხი. დიდი მადლობა სანდრო ამ სიტყვებისთვის, რომელიც მართლაც რომ მალამოდ მომედო გულზე. მადლობა. ახლა კი ინფორმაცია კულტურის სფეროდან. საქართველოს მუზეუმში შავი პარასკევია. შეგიძლიათ მიხვიდეთ და ნახევარ ფასად ნახოთ გადაშენების პირას მყოფი ოპოზიციონერების ბოლო ექსპონატები. ახლა კი ჩვენ ცისფერ ეკრანებს გაანათებს ჩვენი რიგითი თანამოქალაქე ქალბატონი მზია თუთარაული, რომელიც მოგვიყვება თუ რა კარგია დიქტატურა. ძვირფასო მოქალაქე, როგორ გრძნობ თავს ჩვენს არაჩვეულებრივ დამოუკიდებელ გრუზიაში? რა ვიცი, კაის მეტი რა მეთქვის. ძალიან ისეთი გარემოა, ხალხიცა ძალიან ისე დადებითად არის განწყობილი. მთავარია მშვიდობა იყოს და სუპი გვექნება სუფსა შევსჭამთ. ბორში გვექნება ბორშს დავსჭამთ. წვადი გვექნება კიდე და ნუ გეშინიათ, წვადი და მსგავსი ხორცელი განსაცდელი არ გექნებათ, რათა დავიცვათ თქვენი ფსიქიკა მოჭარბებული ქოლესტერინისგან. დიდი მადლობა ჩართვისთვის, ჩვენ კი ვაგრძელებთ გამოშვებას. უახლოეს მომავალში საქართველოში საბოლოოდ დამარცხდება გაჭირვება და ჩვენს ქვეყანაში მშიერი ბავშვების ტირილს რეზო და ბავშვების სიმღერები გადაფარავს. საზოგადოების დიდი მოთხოვნიდან გამომდინარე, მომავალი კვირიდან ჩვენს არხზე დაიწყება გათამაშება იღბლიანის 20 უცველი და გამარჯვებულს გადაეცემა სიგელი. მომდევნო კვირიდან შეიცვლება ქვეყნის სიმნი და დაიწყება ასე: ჩემი ხათრი აქვს სამშობლოს მაფასებს მთელი ქვეყანა. პირველ პირში ვიმღერებ მე, ხოლო თქვენ იმღერებთ მეორე პირში. თქვენი ხათრი აქვს სამშობლოს გაფასებთ მთელი ქვეყანა. გადაცემის მიწურულს მინდა გაგაცნოთ მოსახლეობის კვირის პროგრამა. ორშაბათს იქნება ახალი კვირის დასაწყისი. სამშაბათს გაისეირნებთ, ოთხშაბათს და ხუთშაბათს ცოტას წაიმუშავებთ. პარასკევს იოცნებებთ, შაბათ კვირას კი თქვენით მოიფიქრეთ. მე ვისვენებ, ხანდახან ბელასაც კი სჭირდება დასვენება. დიდი მადლობა, ეს გახდათ დადებითი ნიუსების გამავრცელებელი საინფორმაციო გამოშვება. მე კი მისი წამყვანი ბატონი კიმ ჩენ ინ ივანიშვილი ვიყავი. მადლობთ. გადაცემის სპონსორია ფრანგული პრემიუმ ბრენდის ესტედერმის ხაზი ინტენსივ, კანის ინტენსიური დატენიანებისა და სიჯანსაღისთვის. ესტედერმი ექსკლუზიურად PSP-ში.